ახლა ორშაბათია და პროფესორი ჩიუანი ამერიკული ჟესტური ენის, იგივე ASL-ის გამოყენებით ბიზნესასწავლის. ჯგუფს სამნაწილად ყოფს და სტუდენტებს მარკეტინგის პრინციპებს უხსნის. კლასის ყველა სტუდენტი ჟესტების ენაზე მეტყველებს, ამიტომაც ისინი ნებისმიერ დისკუსიაში თარჯიმნის გარეშე ერთვებიან და ამაში არც დამატებითი დრო ეხარჯებათ. მაგრამ უცხოელმა სტუდენტებმა შუშუ ტიენის მსგავსად, რომელმაც ამერიკული ჟესტების ენა არ იცოდა, ჯერ ენის კურსი უნდა გაიარონ. სტუდენტების მიღების კონსული ტამი სანტიმეირი ამბობს, რომ გალოდეთში მოსახვედრად სტუდენტებს ASL-ის ცოდნა არ მოითხოვებათ. ჩვენ სტუდენტებს ამერიკული ჟესტური ენის არცოდნისთვის არ სჭირთ, მათ ინგლისურის ცოდნა მოეთხოვებათ. თუ სტუდენტი უნივერსიტეტში ჩარიცხვისას ჟესტურ ენას არ ფლობს, ის ენის სპეციალურ პროგრამას გადის. შუშუ ტენი ამბობს, რომ მოსწონს ახალი ენის სწავლის პროცესი. ASL ენას კომუნიკაციისგან ვერ განაცალკევებ, ვერ გამოყოფ ენას მისი კულტურისგან. ამ სწავლის პროცესში მე უამრავი მეგობარი შევიძინე. რაც მეტი მეგობარი მყავს, იხვეწება ჩემი ენაც და ამერიკულ კულტურასაც უკეთ ვეცნობი. ახლა ტიენმა ოთხი ენა იცის: ჩინური, ინგლისური, საერთაშორისო ჟესტური ენა და ამერიკული ჟესტური ენა. ის ინფორმაციულ უსაფრთხოებას სწავლობს და ცურვის გუნდის წევრია. შარშან ზაფხულში სიეტლში Microsoft-ის ოფისში სტაჟირების 12 კვირიანი კურსი გაიარა. ახლა ამბობს, რომ ამ გამოცდილებამ პროფესიულ ცოდნასთან ერთად გარე სამყაროსთან ურთიერთობა ასწავლა. ბევრს გონია, რომ კომუნიკაცია მხოლოდ თარჯიმნების მეშვეობით შემიძლია, მაგრამ მე ინიციატივას ვიჩენ და ადამიანებთან საუბარს თვითონ ვიწყებ. ზოგიერთს ჩემთან საუბარი უნდა. როცა კომუნიკაციაზე უარს ამბობ, არავინ მოვა შენთან პირველი, მაგრამ როცა შენ იხსნები, უფრო გაბედული ხდები და მეტ მეგობარს იძენ. პროფესორი ჩი უენი ტიენით ამაყობს. ტიენი მისი პირველი სტუდენტია, რომელმაც სტაჟირება Microsoft-ში გაიარა. მისი თქმით, გალოდეტი სტუდენტები აქ მნიშვნელოვან თვისებას, თავდაჯერებას იძენენ. ბევრს მენადაქვეითებულ ადამიანს არასრულფასოვნების კომპლექსი აქვს, მაგრამ არიან სტუდენტები, რომლებიც თავიანთი მიღწევებით ამაყობენ. სჯერათ, რომ ოსტატები არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თავდაჯერებას სტატისტიკაც ამყარებს. გალოდეტის კურსდამთავრებულთა 95% დასაქმებულია ან სწავლას აგრძელებს. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.